იცოდი, რომ ერთი ჩვეულებრივი დღე შეიძლება დიდ გამარჯვებად გადაიქცეს. რამოდენიმე დღის წინ გავიგე, რომ სელფის გათამაშებაში 350,000 ლარის ფულადი პრიზები თამაშდება. წარმოიდგინე, ყოველ კვირა თამაშდება 5,000 ლარი, ხოლო 28 დეკემბერს გექნება საშუალება მოიგო 10, 20, 50 და 100,000 ლარი. მეც გადაწყვიტე გათამაშებაში ჩართვა. სულ რაღაც ერთი წუთი დამჭირდა რეგისტრაციისთვის. ჩვეულებრივ ბალანსის შესავსებად რო შედიხარ, ზუსტად იგივე პროცესია. ბონუსად კი გათამაშების ბილეთებს იღებ. აი როგორ ჩავერთე. ჯერ უბრალოდ აკრიფე ფიფქი 25 25 დიეზი და ჩავერთე გათამაშებაში. 20 ლარით შევავსე ბალანსი MySelfie აპლიკაციაში და შევიძინე ინტერნეტ პაკეტი. და წარმოიდგინეთ, მივიღე 8 გათამაშების ბილეთი. თურმე MySelfie-ით ბალანსის შევსების დროს ან ინტერნეტ პაკეტის შეძენის დროს ორმაგდება ბილეთები. ანუ 5 ლარი ნიშნავს ორი გათამაშების ბილეთი, 10 ლარი ოთხი გათამაშების ბილეთი და ასე შემდეგ. რაც მთავარია, გათამაშებაში მონაწილეობა შეუძლია ყველას, როგორც ძველ, ასევე ახალ მომხმარებლებს. მოკლედ, პროცესი აღმოჩნდა ძალიან ადვილი. თან ეხლა ყოველ ჩარიცხულ 5 ლარზე ჩემი ბილეთების რაოდენობა იზრდება და იქნებ 28 დეკემბერს მოვიგებ 50,000, ან იქნებ 100,000 ლარს. შენც ეხლა რა იცი, როდის გაქემარცებ? შეგიძლია ჩემთან ერთად ჩაერთო გათამაშებაში და იქნებ ორივე მოვიგებთ. და ისე, როდესმე მოგიგია გათამაშებაში?